მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ქართული ტევეს ეთერში პირველად გთავაზობთ გადაცემას პიროვნული ზრდის საფუძვლები. Თუ თქვენ გაინტერესებთ საკუთარი თავის შეცნობა, თუ თქვენ გაინტერესებთ საკუთარი პოტენციალის დანახვა, გახსნა, წარმოჩენა, გამოყენება სასიკეთოდ, და თუ თქვენ გაინტერესებთ როგორ გააკეთოთ ეს, მაშინ ეს გადაცემა არის თქვენთვის და გვეყურეთ. Მე ვარ ნინო მრელაშვილი, მენტალური ტრენერი და ვეხმარები ადამიანებს საკუთარი პოტენციალის, ჭეშმარიტი პოტენციალის გახსნაში და პიროვნულ ზრდაში. ეს პროფესია მე თვითონ შევიძინებ აქ ამ პროფესიაში ვმუშაობ უკვე 19 წელიწადია და მეთოდიკა რითიც ვმუშაობ არის გაცნობი, ქვია ასე, გაცნობიერებული ცვლილებები ცხოვრებასა და ბიზნესში, რომლის ავტორიც არის ანტონინა ლიტოვკა. ანტონინას შესახებ მე გავიგე დაახლოებით 10 წლის წინ, ერთი წლის განმავლობაში მესმოდა მის შესახებ, ყურით მესმოდა, მაგრამ რაღაც ერთი წლის მერე მოსმენის მის შესახებ ჩემ მეგობარი მელაპარაკებოდა, მივხვდი რომ ეს იყო ის საინტერესო ადამიანი, რომელიც მე დამეხმარებოდა, ალბათ შეძლებდა იმ ჩიხიდან გამოსვლაში, რომელიც მე იმ პერიოდში, რომელშიც ჩემი თავი მე თვითონ შევიყვანე, ახლა უფრო სწორად ვიტყვი, ჩემი თავი შევიყვანე მე თვითონ. 2014 წელში ანტონინა იყო ჩამოსული საქართველოში, აკეთებდა ტრენინგებს და წავედი ტრენინგზე გრიგოლეთში, იქ სამდღიანი ტრენინგი იყო, გავიცანი პირადად ანტონინა. გავიგე მისგან ბევრ შეკითხვაზე პასუხი, რომელიც მარტო ყურს კი არა, გულსაც მოხვდა და მივხვდი, რომ ეს ის პასუხები იყო, რომელსაც სხვანაირად ვერ მივაგენი. ანტონინამ გამცა ამაზე პასუხი. ამ ტრენინგის მერე იყო კიდე ორი ტრენინგი, ერთი გონიოში, ერთი კვარიაჩი, იყო ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი დიდი მძლავრი ტრენინგი 10 დღიანი, სადაც 40 ადამიანი მონაწილეობდით. ესეც გავიარე, ვისწავლე და მივხვდი, რომ მე მინდოდა ამ მეთოდის სწავლა. მეთოდს ქვია გაცნობიერებული ცვლილებები ცხოვრებასა და ბიზნესში. ვისწავლე საკუთარი თავის საშველად და მე აღმოჩნდა, რომ თურმე სხვის საშველად შემიძლია და ახლა როგორც მენტალური ტრენერი ვეხმარები ადამიანებს, როგორც გითხარით, საკუთარი ჭეშმარიტი პოტენციალის გახსნაში, იმის დანახვაში, თუ რატომ ვერ ხსნის ადამიანი საკუთარ ჭეშმარიტ პოტენციალს. უფრო მარტივად რომ გითხრათ, ყველა ადამიანი, ყველა ჩვენგანი რახამ დავიბადეთ ამ დედამიწაზე, ხო? ყველას თავისი ადგილი გაქვს და ყველა ჩვენი პოტენციალით და ნიჭით მოვედით. ზოგი ახერხებს ცხოვრების განმავლობაში ამ თავისი პოტენციალის რეალიზაციას, ზოგი რაღაც დონეზე ახერხებს, ზოგი ვერ ახერხებს, ზოგი კარგად ახერხებს, ზოგი კმაყოფილია საკუთარი თავით, ზოგი იტყვიან კარგი მონაცემები ქონდა, მაგრამ ვერ გამოიყენა. აი ეს ყველაფერი განპირობებულია შინაგანი პიროვნული ბარიერებით, რომელიც ადამიანს უყალიბდება, თვითონ იყალიბებს დაბადებით, უცლად ყოფნიდან მერე ზრდის პროცესში. დახმარება ხდება, ვეხმარები ადამიანს გაცნობიერების საშუალებით. აი გაცნობიერება ძალიან პოპულარული სიტყვაა, მაგრამ ზოგ შეიძლება სრულადაც არ ესმის ამ სიტყვის მნიშვნელობა. გაცნობიერება ეს არის საკუთარი თავის ანალიზი ეხლა და აქ მომენტში, რას გრძნობ, რას ფიქრო, როგორ ვიქცევი და რა რეაქციები მაქვს გარემო მოვლენებზე. ნახეთ, ვითომ ბევრი, ვითომ აი ესე კონკრეტულად ჩამოვთვალე, მაგრამ გაგიშიფრავთ ეხლა რას ნიშნავს ეხლა და აქ მომენტში, აწმყოში. აი აწმყო ხო ყოველთვის არსებობს. აი ეხლა ესეც აწმყოა და უკვე შეიცვალა, ესეც აწმყოა. თუმცა ის პირველი მოქმედება უკვე წარსულია. წარსული უკვე იყო, ის აღარ მობრუნდება, მომავალი ჯერ არ მომხდარა. აწმყო არის ყოველთვის მომენტი ეხლა და აქ. აი რას გრძნობს ადამიანი, რას ფიქრობს,
და როგორ იქცევა და რა რეაქციები აქვს გარემო მოვლენებზე. Ეხლა რო შევიხოთ რას გრძნობს, ზოგჯერ როდესაც მუშაობ ადამიანთან, ხო? ჩემი პირადი გამოცდილებაც არის, თავიდან სანამ გავერკვეოდი, ვერ ვარქმევდი ჩემ გრძნობას სახელს. Ai veugnebi adamians, ai ehla am momentshi, rodesats gaak ragatsa sakitkhi gasargvevi. Ras grdznob. Pasukhi aseti, ai me vfikrob ro es sakitkhi ase ar gamova. Da veugnebi. Nakhet, kitkva ari ras grdznob. Da tken pasukhobt ras fikrob. Rom es ase ar gamova. Anu, kitkva ekheba grdznobas da pasukhi ari fikrtan dakavshirebit. Mere dafikrdeba adamiani, kho sheileba ai momentshi grdznobde გრძნობდეს ადამიანი გაურკვევლობას, ეს გრძნობაა, დაბნეულობას, ეს გრძნობაა. Ძალიან საინტერესო გამოცდილება მაქვს სიყვარულთან დაკავშირებით. Აი, როდესაც მოდის ადამიანი და ვიკითხები, რატო შექმენი ოჯახი? მიყვარდა და იმიტომ. Მოდი გავარჩიოთ, რა არის სიყვარული, ხო? Რას ნიშნავდა სიყვარული იმ მომენტში? ხშირად გვერევა სიყვარული, თანაგრძნობა და სიბრალული ერთმანეთში. Nahet, ყველა გრძნობას აქვს თავისი სიხშირე. Ეს ფიზიკოსების მიერ, ფიზიკის მიერ დათვლილია. Სიბრალული არის ძალიან დაბალი სიხშირის გრძნობა. 0.3 ჰერცი აქვს თუ ზუსტად მახსოვს. Და ეს არის ნეგატიურ გრძნობებს მიეკუთვნება. Თანაგრძნობა 45 ჰერცის სიხშირე აქვს. Პოზიტიურად ითვლება გრძნობა, რომელსაც აქვს 50 და ზემოთ. Ანუ თანაგრძნობა პოზიტივს უახლოვდება. Და სიყვარული, აი, როცა ადამიანს მეორე ადამიანი უყვარს 150 ჰერცია და უპირობო სიყვარული. Აი, ღვთისმიერი სიყვარული, აი, განსაკუთრებული სიყვარული, მაგას ვერ ზომავენ, არ იზომება ეს ჰერცები. Ადამიანს გვერევა სიბრალული, თანაგრძნობა და სიყვარული. Ახლა როდესაც მოვიდა ჩემთან ერთი გოგონა, რომელსაც ოჯახი აქვს დანგრეული. ვეკითხები როგორ შექმენი ოჯახი? Აი, მრავალი წელი უყვარდიო ამბიჩსო და მე შემეცოდა და გავყევიო. Ნახეთ, როგორი არეულია ერთმანეთში ეს გრძნობები. ბიჭს უყვარდა მრავალი წლის განმავლობაში. Ну, გასარკვევია ის სიყვარულიც, როგორია მე გოგოს მხრიდან გეუბნებით. Გოგომ უყურა, შეებრალა, შეეცოდა და გაჰყვა ცოლად. Მათი ოჯახი სადღაც 2-3 წელიწადს გაგრძელდა და მე დაინგრა. Დაინტერესებს რატო დამენგრა ოჯახი. Იმის ნაცვლად რომ ოჯახი შექმნა სიყვარულით და სიყვარულს განიცდიდე ქმრის მეუღლის მიმართ, მას ჰქონდა სიბრალული. Აი, ეს პიროვნული შინაგანი მდგომარეობა, როდესაც გრძნობები არეული აქვს ადამიანს, ვერ გაურკვევია არის სიბრალული, არის თანაგრძნობა თუ არის სიყვარული, რა თქმა უნდა გავლენას ახდენს მის ცხოვრებაზე. Ეხლა რო გადავიდეთ ფიქრზე, ხო? Razec ფიქრობთ, razec ყურადღებას ვამახვილებთ, იმას ვიზიდავთ. Ეს ცნობილია და ქცევა. Ხო, ქცევით შეიძლება რაღაცა მოვლენაზე, ჩემი შინაგანი მდგომარეობიდან გამომდინარე, მოვიქცე კონსტრუქციულად, ან მოვიქცე დესტრუქციულად. Მოვიქცე სასიკეთოდ, ან ზიანი მივაყენო. Აი ამის ყველაფრის ანალიზი და დარჩა რეაქცია, ხო გამორჩა? რეაქცია, რა რეაქცია მაქვს გარემო გაღიზიანებაზე? რეაქცია შეიძლება იყოს დესტრუქციული, შეიძლება იყოს კონსტრუქციული. ნახა, ცუდი და კარგი არ არსებობს, ხო? დავარქვათ ასე, დესტრუქციული და მანგრეული, კონსტრუქციული, რომელიც შენებას ემსახურება. ახლა თუ რეაქცია რაიმე გარემო გაღიზიანებაზე მაქვს დესტრუქციული, აი მაგალითად ქუჩაში გადმოვდივარ და მძღოლმა არ დამითმო ადგილი, გადავდივარ ზებრაზე. ხო? რეაქცია რა შეიძლება მქონდეს? ხო, გაუბრაზდე. ერთი, ეს დესტრუქციულია. მე რეაქცია შეიძლება ეს გაბარზება მე განკითხვაში გადავიდეს და აღარ გქონდეს სასრული, აღარ დასრულდეს. Შეიძლება, ну, დაფიქრდე, ну, ვერ გაიგო ადამიანმა, ცოტა გაგებით მოვეკიდო ამ მდგომარეობას. Ან შვიდად შევხვდე, გავატარო და მე გავიარო აი ამ ზებრაზე. Აი გაცნობიერება საკუთარი თავის გრძნობების, ფიქრების, ქცევის, რეაქციების
analizi, izleva saputzuels, izleva sașoaleba simisas, romp ironebam și ițnu saputari ta. Saputari tauis. Șețnobistuis, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, ვიყო გულწრფელი საკუთარ თავთან. Შევწყვიტო საკუთარი თავის მოტყუება და მზად ვიყო საკუთარ ცხოვრებაზე პასუხისგებლობის ასაღებად. Ხა ცოტა შემჭიდროვებულად გიხსნით, გეუბნებით ამას. Da, minda, gavamahvilot tkveni uradgeba am detalizatsiaze. Ra gzit sheidzleba sakutari tavis shetsnoba da ra gzit sheidzleba sakutari potentsialis gakhsna. Rats shekheba patiosnas, patiosnebas, kho, patiosan damokidebulebas sakutari tavis mimart. Me piradat bevri shroma damchirda imistvis, rom și șiem troși, metcua ce mi-a fost tu simartle. Aris rahat rahat se pilot sa da meni, tau is tau suferut odeba, roeșinia. Aram bobs, tau is tau sa carut odeba, rahat moment și șurs. Anda ușat, i bohmeba, anda ușat, ugars magram. Pozitivul este შეიძლება იყოს, მაგრამ are ubuneba sa cutar tavs. Ai simt gomare obaru, at ios nad ekcevi, shen tavs e ubunebi simartle, sta ca au simt deni cam pe de obaru, shen tavs uthra simartle, are sa fuzuali da, sa șoaleba, da hmareba, argi instrument imistuis rom, adamien mașetzlu sa cutari pironuli, zrdata tsulile bebi. Eha tușe vehebit. Adamians, როგორც ადამიანი, მე როგორც პიროვნება, ვარსული, რომელიც ხეულში ცხოვრობს. Მაქვს ფიზიკური გარეგნობა, ფიზიკურ სამყაროში ვარ, ჩემი სხეულით, ჩემი ქცევით, ჩემი არსებობით და მაქვს ეს არის ხილული. Და მაქვს უხილავი სამყარო, რასაც მე შინაგანად განვიცდი. Fizicuri, chance, scui situalistui, da sa nahie, magram. Israc adamenis gulši da sulši trialepsis, martu adamen maicis. Sam zuharod, čuenic horebis kanalubaši, kostavlja najam fizikur sam aroze uradrebis gamahuilebas, fizikur aspekt epspirovnebisas, profesiul aspekt epspirovnebisas, holo aies pirovnuli. Aspectebi, uradrebot, miciumatebuli, zogger dauna, havi, zogger davit rebuli, ceva. Mebira dat maxo sa se tise kitroda, albat elas, paușoba și gagigiat, vinu da gamohuite. Ra profesia ginda aircio. Hande hani kohome pasuhi, mek argia da meni minda gamovide. Hoiste ta uahlo deba, ironul aspect, magram. Pronatlastro da ganahot, profesiuli da pironuli aspectebi. Mugiront magalicai, profesiuli aspecti magalitat veterinari. Ce pironuli profesiari, veterinari, profesiulat, vigau dzalienk argi studenti, kargat vistaule, ragat period vimușave kidec veterinarieši, profesiulat, unarebim konda, magram pironulat, meveršev dzeli. Veterinarat mușaopa, ești ce mi-ari, o cargetru truze mi-uhudi. Aharam de nitko engania, visat profesia gaut și zenili, magram profesiuli, realizația vermuahdine timitoro, ironul aspect e pi oragat snairat miciumate buli, an gaurgo eveli. Nahet, rodisat adamia sa, acusis profesia, rumeșiță, taus petmirat gtnobs. Da, uharia, ovel dris gata nebaro, iz tavis sisa oarele sakme unda agetos, ez ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის ცხოვრება სხვანაირად მიდის. Მაგრამ არის მომენტიც, როცა დღე თენდება და სამსახურში წასვლა არ მინდა, იმ საქმის კეთება რა პროფესიაც მაქვს არ მინდა,
Și ce întrebași, ce mi tavi, ca ai ghive bulmi, ca im profesia stan. Rașiți, mușa obrașiți, mugați, eu da rați mis sau lia. Mă gram și el va da ghes reagați momenti. Ro, Adamian, ma agari mușa o să-mi profesit. Ai ca uite pensia și magalitat, pensioneria. Ca uite, da, ne va să-mi sahur stavi. Is Adamiani, vei gara herheps, pironul realizațias. Ki, ola zearvam, pop, soginam, du la ta herheps. Zogi vegara herkheps da rcheba ara realizebuli. Tumtsa es pironuli potentsiali qvelashi devs. Da chveni funktsia ra ari. Rats upalma momtsa is potentsiali. Shevitsno, gavxna, gamuviqeno da viqo sasargeblo sazogadoebistvis ai am chemi potentsialis gamouvlenit. Upro lamazdi, upro uketesi gavkhado samqaro chemi arsebobit. Ai profesiul aspectul tu șef hedat. Mindea upro concretul atagih snat magalice. Profesiul aspectul tu șef hedat. Ai profesiul lad magalitat David Recem veterinaria zeho. Profesiam conda șevidzine. Vist aule profesiului unarebi. Magram ironuli unarebi, ironuli mdgomareuba. Am profesie și ce mi tidat petniri vericom. Aha tu. Și credeau tu veterinarul, specifică și eu, că tu veterinarul a tromușat, obzat unde ai go, ara sa si emonosunis tuis, hmauris tuis, stresul limt gomare obis tuis, obzat unde ai go, imis tuis roșei leba pacienti mogudes, o veterinaris pacienti tsohelia. E sari ai profesiuli, șemadgeneli, ai am profesiis. Și ai zăbat argi chirurgii, o profesiuni veterinari, arga dacă etep de operație, arga dacă ride tmas, becu, schovel, se seți veterinari, funcție și ședi zogger. Magram, era un ulat, ce-i magalitina gamon din are? Țalien micirda, zapsul neptan și cueba, țalien micirda, hmaurtan și cueba. Hiperm gznobeluri, gznobelobam conda, aiam. Sigur, tant dacă au și rebit. Te vermu a herheb, ironuli, tu se bebi din camon din are, aspecte bi din camon din are, am profesie și realizație. Tumța, truze mi-u, tu ești ce mi-ari, o deși o țoale, magram, ai am ironuli, aspecte bi din camon din are, zaliang argi, profesie și evidine, fizicul reabilitația. Te pe din erivar am ce-mi s profesie și. Isrom, Mușau subtascheultan, gulismop, masaj, manual, terapie, am profesie și eu zda huțleni, am stil, am acte talien, pe dinieri var, am sacmis ketebit. Pe dinieri var, ma opili var, sunic mumzon, simitor, și sa nici n-avea terzetebia, subtascheulia, siciumia, dar aies ce mi-i ironului aspectebi. Romelic, kadmovitane, profesiulși, zarmatebit mehmareba, čem profesiul realizacieși. Sargebluba momakusim pacientebistvis, vinc modian, čem tan da visanac mušaob, da mere amis šesabamis, čemis romis šesabamis anazgaurebas vireb. Me githari tam, čemi ori šedzenili profesiis magalice. Isrom me mentalur trenerat mušaob, eseți ce mi s-a oareli sacmia, dar am sacme și ce mi realizația, ce mi s-a siemă nu am, muac și ce mi s-a din rebada sargebeli muac, ca și mu cu pebistuis. Ai es ico magaliti profesiului, da, pirovnuli aspecte bis gatualist inebit, rugur și izleba, adamianma muachtinos tausi potențialis realizație. Magalitat mogi guanet, ironuli aspectebi, ari sapudzueli vailapris. Ironuli aspectebi, magalitat punctualoba, asuizgebloba, sazrianoba, strapi reakciebi, kide beuri ram, ehmareba adamians profesiul realizacieși. Tumca, arunda aguerios, da pirvel adgilze, profesiuli aspektebi,
ხშირად არის დაყენებული, თუმცა არასწორია. Უნდა ვიცოდეთ, რომ ეს პიროვნული ასპექტები პროფესიულს უდევს საფუძვლად. Მარტო პროფესიულს არა, ცხოვრებისეულ მოვლენებს უდევს საფუძვლად. Აი ამის ანალიზი ხდება გაცნობიერების საშუალებით, ამის ანალიზი ხდება საღიგონების კითხვა-პასუხის რეჟიმში, იმიტომ რომ როდესაც კლიენტთან მუშაობ, ის აცნობიერებს რატომ აქვს რაღაცა შეფერხება, რაღაცა მისი სურვილის რეალიზაციის დროს, რეალიზაციის საკითხში. Ხო, მაგალითი რომ მოგიყვანოთ, ქონდა ასეთი შემთხვევა. Ხო, ფიზიკურ რეაბილიტაციაში 25 წელია მუშაობ, მაგრამ მენტალურ ტრენერად უკვე 19 წელია მუშაობ. Ქონდა ასეთი შემთხვევა, მუშაობდი მენტალურ ტრენერად მამაკაცთან Skype-ის საშუალებით, მადლობა ინტერნეტს რომ არსებობს, ავსტრალიაში. Სანამ მენტალურ პროცეს ტრენინგის პროცესს დავიწყებდით, მან იცოდა ჩემი პროფესიის შესახებ და მკითხა, აი მткиვა მენჯვარძაყის არეში და რა ვარჯიშებს მირჩევ. მენჯვარძაყის არეში ტკივილი, ეს უკვე რაღაცა პრობლემის ფიზიკური გამოვლენა. უკვე ფიზიკური პრობლემაა, მაგრამ ეს არის შინაგანი რაღაცა პრობლემის გარეთ გამოვლენა. პირველი ინერციით დავიწყე რჩევა იმისა, ფიზიკურად რა უნდა გაეკეთებინა მას, რომ მას მენჯვარძაყი უკეთ ქონოდა. მაგრამ მერე უცბად ესეთი მოვიდა ესეთი გაცნობიერება, რომ მოდი მენტალურად შევხედოთ სულიერად შინაგან სამყაროში რა წინაღობამ, რა პრობლემამ განაპირობა აი ეს ტკივილის გამოვლენა ფიზიკურად სხეულში. Არის ასეთი მეცნიერება, ფსიქოსომატიკა და თანამედროვე მედიცინა უკვე ითვალისწინებს სომატურ პროცესებს, ეს ძალიან კარგია. Და ამ კუთხით შევხედეთ მის პრობლემას. ფეხის ტკივილს, მენჯვარძაყის ტკივილს შევხედეთ მენტალური მდგომარეობის გავლით. Ну, სამუშაო პროცესი ვერ აღგიწერთ, არ აღგიწერთ, გაგრძელდა 2 საათს. გაცნობიერება იყო, ტრანსფორმაცია იყო, მოძებნა იყო იმ მიზეზების, რატო იყო ეს ტკივილი და რა აღმოჩნდა. ფეხის ტკივილი იცავდა მას, აჩერებდა ოჯახში როგორც ერთგულ მეუღლედ. ფეხის ტკივდა იმიტომ, რომ ოჯახის ერთგული ყოფილიყო, არ წასულიყო სხვა სექსუალური პარტნიორების საძებრად და დარჩენილიყო ოჯახის ერთგული. აი ხო, შეიძლება იფიქროთ, რომ სად ფეხის ტკივილი და სად ოჯახის ერთგულება, მაგრამ აი ეს შინაგანი პიროვნული ასპექტები, რომელიც ჰქონდა გამრუდებული ამ მამაკაცს, ფიზიკურ ტკივილში გამოისახა. ის ასპექტები გავასწორეთ ზუსტად აი ამ მეთოდიკის ტექნიკების გამოყენებით და 2 საათის მერე მას ფეხი მხოლოდ იმ ტკივილიდან 20%-ით ტკიოდა. ანუ რო ვკითხე ახლა, როგორ გტკივა? გტკივა ფეხი 80% აღარ მტკივა, 20% არის დარჩენილიო და მას უკვე შეეძლო აი ჩაჯდომა, ბუქნის გაკეთება. აი ეს იყო პირველი ესეთი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, იმიტომ რომ თვითონ ეს დისციპლინაც ახალია, ვითარდება, იზრდება. მე თვითონ ამას საკუთარი თავის საშუალებით ყოველდღიურად ვიყენებ და მე ვერც წარმომიდგენია უკვე ჩემი ცხოვრება ამის გარეშე. Და როდესაც ასეთ მოვლენას შეხვდები, მუშაობ მენტალურად და ფიზიკური ტკივილი უკანიხევს, ეს ძალიან საინტერესო მომენტი იყო და მინდა გითხრათ, რომ როგორც ფიზიკური რეაბილიტაციის სპეციალისტი, ასეთი შედეგი რომ მემიღო მარტო ფიზიკურ სხეულზე რომ მემუშავა, ალბათ 10 პროცედურა მაინც დაჭირდებოდა სულ მინიმუმ.
და ის შედეგი ან იქნებოდა ან არა. Შეიძლება ცოტა რთულ საკითხებში გადავედი, მაგრამ რა მინდა გითხრათ? Პიროვნული ასპექტები. Დალაგებულია ეს კონსტრუქციულად თუ დესტრუქციულად? Და ეს ასპექტები ზოგი კონსტრუქციებში გვაქვს, ზოგი დესტრუქციებში. Დესტრუქციულად გვიწერია. Გავლენა ახდენს ჩვენს ფიზიკურ ცხოვრებაზე, ჯანმრთელობაზე, ურთიერთობებზე, პროფესიულ რეალიზაციაზე. Თუმცა ის პროფესიული ასპექტები, რითაც ჩვენ საკუთარ თავს შევიცნობთ, უყურებთ, აღვიქვამთ, ძალიან მცირე ნაწილია, მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ძალიან, მაგრამ ძალიან მცირე ნაწილია იმისა, რომ შევიცნოთ საკუთარი თავი. Ახლა მე როგორც მენტალური ტრენერი, პროფესიულად ვარ მენტალური ტრენერი, მაგრამ პიროვნულად ჩემში რა ხდება, როგორ ხდება, რა მაქვს პოზიტიურად, რა მაქვს ნეგატიურად, რა მაქვს დესტრუქტივში ან კონსტრუქტივში, ეს უკვე მე ვხედავ ამას. Მე ახლა ამ ეტაპზე შემიძლია საკუთარ თავთან მუშაობა, მაგრამ როდესაც მოდის კლიენტი, მას უკვე ვეხმარები გაერკვიოს აი ამ შინაგან საკუთარ მდგომარეობაში, რას გრძნობს, რას ფიქრობს, როგორ იქცევა, რა რეაქციები აქვს მომენტში ახლა და აქ. Ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, მაგალითს გეტყვით, პიროვნული ასპექტების და საკონკრეტებლად უფრო ნათლად რომ დაგანახოთ, ძალიან ბევრმა ადამიანმა რაღაც ეტაპზე ჩვენი ცხოვრების, ჩვენი ქვეყნის რეალობიდან მოინდომა ბიზნესის კეთება. Ახლა მეც მყავს გარშემო ადამიანები, ვინც გადაწყვიტეს ბიზნესის კეთება. Და რომ იკითხავს, აი რომ მოგცე ახლა ფული, რომ გქონდეს ფული მილიონი, რას გააკეთებდი? ბიზნესს ავაწყობდი. Კარგია ძალიან, რომ ბიზნესს ააწყობდი და გააკხედვა, რომ შეიძლება ბიზნესის აწყობა, მაგრამ ბიზნესს აქვს როგორც ხილული, ასევე უხილავი მხარეები. Ხილული მხარეა ახლა ძალიან ბევრი განათლება დაგროვდა, ცოდნა დაგროვდა ბიზნესის წარმოების, ბიზნესის დაწყების მართვის, ხილული ფიზიკურ სამყაროში როგორ მოხდეს. მაგრამ ის რომ ბიზნესს აკეთებს პიროვნება, ამას ნაკლებად აქცევენ ყურადღებას. Ვინ აკეთებს ბიზნესს, არ აკეთებს ფული, ბიზნესს არ აკეთებს საწყისი კაპიტალი, ბიზნესს არ აკეთებს შენობა ნაგებობები, ბიზნესს აკეთებს პიროვნება, რომელმაც პირველ რიგში თუ არ იცის, უნდა ისწავლოს მეწარმეული აზროვნება. ეხლა თუ შენ გინდა ადამიანს ვამბობ ზოგადად ბიზნესის აწყობა, მოგცეს ფული, მოგცეს ნაგებობა, მოგცეს ბიზნეს გეგმა, გააქვს ეს ყველაფერი, ან შენ თვითონ გააკეთე, მაგრამ გააქვს სახელმწიფო მოხელის აზროვნება, გაჭირდება ძალიან ბიზნესის აწყობა, ან ვერ აწყობ, ან დაუშვათ ზარალში ჩავარდები. ხა მე არ მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფო მოხელის აზროვნება და მეწარმეული აზროვნება ერთი რომელიმე უკეთესია მეორეზე. სხვადასხვა აზროვნების სტილია და ეს არის პასუხისგებლობით გამპირობებული. როდესაც სახელმწიფო სამსახურში ხარ, სახელმწიფო მოხელეს ევალება პუნქტუალურად, დროულად, პროფესიულად, დროის გარკვეულ მომენტში გააკეთოს მიღებული დავალება. პატიოსნად, მე ყველაზე უკეთეს ვარიანტს ვამბობ, პატიოსნად იმ პასუხისგებლობის ფარგლებში, რაც ამ სამსახურში მიიღო და აიღო საკუთარ თავზე და მის პოზიციას შეესაბამება. მაგრამ როდესაც მეწარმე ხარ და როცა ბიზნესის აწყობა გინდა, იქ მთლიანი პასუხისგებლობა არის შენი. პასუხისგებლობა შენობაზე თუ შენობა გჭირდება, პასუხისგებლობა ფინანსებზე, პასუხისგებლობა თანამშრომლებზე, პარტნიორებზე, ურთიერთობის აწყობაზე, აი ყველაფერში უნდა ერკვეოდე და ყველაფერზე უნდა ჰქონდეს პასუხისგებლობა აღებული და თან
კონდეს როგორც მასშტაბური ხედვა, ასევე დეტალიზაცია შეგეძლოს იმისთვის, რომ ბიზნესი წარმატებულად წარმართო და მოიტანოს მოგება. Თუ პიროვნულად ადამიანს აქვს გამოცდილება, ან პირადი, ან ოჯახში უნახავს, ან გარემოში სადღაც უნახავს, რომ ბიზნეს ფული არ მოაქვს და ბიზნესი წამგებიანია, ან დაუშვათ ბიზნესი შეიძლება ადამიანს სიცოცხლის ფასად დაუჯდეს, მაშინ ის ან ვერ დაიწყებს ამ ბიზნესს, ან დაიწყებს და ის ნეგატიური წარმოდგენები შეხვდება, ან ის გამოცდილება, რაც ჰქონდა ბიზნესთან დაკავშირებით. Ა მაგალითად, ყველაზე ესეთი კარგი მაგალითი, ადვილი გასაგები მაგალითი რო გითხრათ, ჩემი პირადი გამოცდილებიდან გეტყვით ისევ. Ორივე ჩემი მშობელი იყო სახელმწიფო დაქირავებულ სამსახურში. Საუკეთესო პროფესიონალები. Საუკეთესო პროფესიონალები, მაგრამ სახელმწიფო მოხელეები. Мама იყო ინჟინერი, დედა სტომატოლოგი. Ай ამ გამოცდილებით სახელმწიფო დაქირავებული მოხელის ცხოვრებას უყურებდი. Მათ ოჯახში ვიზრდებოდი. Მათი ცხოვრების სტილი, მათი გამოცდილება ჩემ თვალწინ გადიოდა. Ай ეს რომ მიწერია და მე თვალით არ მაქვს ნანახი, როგორ უნდა აწარმო ბიზნესი, როგორ უნდა შექმნა შენი საწარმო, კიდაც პატარა. Ხო? ჯერ ერთი რომ წამოვაშიში იმისა, რომ აი დავიწყო და ვერ გავაკეთო. Ай, დავიწყო და ვერ გავაკეთო შიში, ამისა ეს პიროვნული ასპექტია, ნახეთ. ის რომ შეიძლება გავაკეთო ან ზარალში ჩავარდე, არ მაქვს გამოცდილება, არ მინახავს. Იმისათვის რომ ბიზნესი მე როგორც სახელმწიფო მოხელეების შვილმა ავაწყო, მე არ უნდა ვისწავლო ბიზნესის წარმოება. Არა მარტო ფიზიკური კუთხით და ხილული მხარე, არამედ უხილავი მხარეც. Აი ეს ურთიერთობები როგორ დავალაგო. Ურთიერთობა საკუთარ თავთან, როგორც მეწარმემ, ურთიერთობა კოლეგებთან, ურთიერთობა თანამშრომლებთან, ურთიერთობა ფულთან. Თუ მე მაქვს წარმოდგენა ბავშვობაში გაგებული, რომ ფული ხელის ჭუჭყია, ფული იშოვა და ბევრი ფული აფუჭებს ადამიანს, ეს ხომ ჩემი პიროვნული ასპექტებია, ხო? ეს ხო პროფესიული არ არის, რაც გინდა მე პროფესიონალურად ბიზნესი ვისწავლო, ბიზნესის წარმოება. მე ბიზნეს ვერ ავაწყო. ან ავაწყო და ძალიან დიდი ძალისხმევის ხარჯზე. Ცოტა გაგვიგრძელდა საუბარი, ვიცადე. გამიმახველებინა თქვენი ყურადღება პიროვნების პროფესიულ და პიროვნულ ასპექტებზე. მნიშვნელობაზე პიროვნული ასპექტების. Იმ შესაძლებლობებზე, რასაც მენტალური ტრენინგი იძლევა, რასაც იძლევა გაცნობიერებული ცვლილებები ბიზნესსა და ცხოვრებაში. Ай ეს ცვლილებები შესაძლებელია, თუ კი ადამიანი საკუთარ ნებავს გამოხატავს, მოინდომებს, იმიტომ რომ ცალდატანებით არაფერი ხდება. Თუ კი ადამიანს უნდა ცვლილებები ცხოვრებაში, თუ კი ადამიანს უნდა პიროვნული ზრდა, თუ კი ადამიანი მზად არის უთხრას სიმართლე საკუთარ თავს, საკუთარი თავის შესახებ, ეხლა და აქ მომენტში. იმიტომ რომ აწმყო არის ქმედების წერტილი. ნახეთ, ის რაც მე გუშინ გავაკეთე, რაც შევქმენი, ეს მაგ დღეს. დღეს რასაც შევქმნი, იქნება ხვალე. Ай ეს მიზეს შედეგობრივი კავშირების შეცნობით, გააზრებით შესაძლებელია ვიყო ჩემი ცხოვრების შემოქმედი კონსტრუქციულად. Თორე ყველა ჩვენგანი ვარ ჩვენი ცხოვრების შემოქმედი, გააჩნია ვინ რას ვქმნით და ვინ რა ცხოვრებას ვქმნით. Მე თვითონ ვქმნი ჩემ ცხოვრებას. Ай ნათქვამი არის ასეთი, რასაც დასდეს, იმას მოიმკი. Მე შემიძლია
nebismieri rame dauteso. Nahet, magram movim ki imas, rats dautese. Is tu ce mi tshovreba dghes mi ar magmaqopileps. Es aris shedegi imisa ro gushi me es ragatsa dautese. Is rats me dghes momtsons chem tshovrebashi es nishnavs imas ro es me gushin dautese da is rogorts me dghes viktsevi construcțiulat, tu destructiulat, momoval și mi amis na obs, movim ki. Ai es detalizația, ai es am cuthit hedva, adzle sa damia sa șoale basro, ironulat ca izardos, martos tausit schoureba, asuhis gibluba, ego sa putar, tauze sa putar schoureba, zetara, kadabralos schoas. Îmi dau rost să argi răgat să aștept, băci îmi scăure băși. Mă ucum, mă mișe ucum, nu mă var. Magram rost să sudi aștept, bă răgat să Israel să armăm zons. Israel destructiulia. Îmi scuas va brale pe tchol mă da. Cine am duleși? Construcțiulis da, destructiulis. Ar ce mișe cumnili? Ce mișe năganim dgomare obis? Care te camule nișe de gia? Ce mi și neganim dgomare ubidan gamom dinare, ce mi profesiuli realizații ședegia, ce mi și negani samcaros, gamulina fizicul samcaroși, Adamian Șeudzui, amis gatsnopereba, amis gazreba, amis analizi, te zogata Talien sa interesohteba, roca am cuthit fuureb, schoureba, talien sa interesohteba, schoureba, mitumedes, ehla, talien sa interesohteba, Eriudia sa e tot samcaros de dam ce stacat supriobis ganuitare bis istoria si cat snubiere pazevit uert italian mnișnulovan azrs cat snubiero problema ahet problema svadasva gari arsebobs es nișnaus cat snubiero problema es nișnaus problema garda kmna amuțanad, schiobari problema asta amuțanas șoris, da amuțanas, oile să cu samoxna. Amitom, ai problemat, arunda gava problemot, asirumt cuat, problema are ispatara răgază dazi ane, ba cu un sasisutul sistemașii. Romelitz chels mișlis, ai bedniere basată, cei bedni realizăția și an daușat. Sasiketo, sulași ce mi-ți scăurebis. Rudisac are rame daziane, ba fizicul samcaro și magalitet, mancana saburavi ca upuci, da? Rasua ketept. Am gapuce bun, saburavi ta ar muzrau. Cerdebi, saburau sulit, anșeva ketept, da bagzelept muzrau pas. Saburavi, șeketevis, mizani rari. Ara isro, saburavi ico, șeketebuli. Ara med saburavi ico, șeketebuli, imito. Rom me muzraoba gavagrzelo. Igivia damukidebuleba tshovrebashi problemebtan, rodesats modis ragatsa problema pirounebis tshovrebashi, amis gatsnobiereba gvazlebs sashualebas, ro es amutsanat gadavagtsiot, shevaketot es, amuxsnat es amutsana da gavagrzelot mere tshovreba. Ai es damukidebuleba ro ragatsa problema mak, magram Tai vitre, gaușii, nu mi-a acceptat urat rebas, gat are, este horeba și armă cu medeps. Și el va fizicul samcaro și haviaro, im ca hetkil sa buravit, da mere, mancanați ca puci de stavire de cadava că do magram, cam uțualo, magram, horeba ertia, problema are are catastrofa, problema are is ragața tazia nebasa scățulo sistema și Da, gatsnobiere bisașoalebit. Kidev ertkhel getqvit gatsnobiereba sakutari tavize dakuirueba, ra ari gatsnobiereba, es ari sakutar tavze dakuirueba, sagigonebit, ketilinebit. Atsmqos momentshi ekha da ak, ras gzdnob, ras fikrob, rogor viktsevi da ra reaktsiebi mak. Ai es iqo dziritadi Rats mindota, tkuen tvis metkva. Pironuli zrdis, sapuzulebis,
პირველ გადაცემაში, იმიტომ რომ ეს იყო შესავალი გადაცემა. Განწყობილი ვარო, გავაგრძელო ამის შესახებ საუბარი ტელევიზიასთან შეთანხმებით, განწყობილი ვარ, რომ გავაკეთო ციკლი ამ გადაცემების. Tu თქვენთვის საინტერესო იყო ეს, თუ რთული იყო. Გაიაზრეთ კიდევ ერთხელ, დააკვირდით საკუთარ, გააკეთეთ საკუთარი თავის ანალიზი ეხლა და აქ მომენტში. Ეს არის, ну, პატარა შეთავაზება, უფრო უკეთრო გაერკვეთ საკუთარ თავს, ეს არის პრაქტიკული საქმე, ეს არ არის მარტო თეორია. Სცადეთ, აბა დააკვირდით საკუთარ თავს ეხლა და აქ მომენტში, როდესაც გაქვთ რაღაცა არასასურველი სიტუაცია. Რას გრძნობთ? Და გრძნობას დაარქვით სახელი, რას ფიქრობთ? Ფიქრი ჩამოაყალიბეთ, როგორ ვიქცევი, როგორ იქცევით და რა რეაქციები გაქვთ? Და გამოგივათ აი პატარა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საწყის ეტაპზე საკუთარი თავის ანალიზი, რომელიც მე საშუალებას მოგცემთ, გააცნობიეროთ ის რაღაცა მომენტი და პრობლემა გადააქციოთ ამოცანად. Თუმცა აი ამ ამოცანის ამოხსნის შემდეგ ეტაპებს ნაბიჯ-ნაბიჯ გაგაცნობთ ჩვენს შემდგომ გადაცემებში. ახლა კი დიდი მადლობა ყურადღებისთვის. Მეცადე ყოფილიყავი სასარგებლო, გასაგებად მომეტანა თქვენთან მასალა. Გმადლობთ, რომ იყურეთ. Გისურვებთ, წარმატებებთ საკუთარი თავის შეცნობის გზაზე. Და გახსოვდეთ, რომ ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენ ცხოვრებას საკუთარი თავის შეცნობით. Მადლობთ, მომავალ შეხვედრამდე.